აი მაჩუკეს ესეთი პაწაწონა ტილო თავისი მოლბერტით და გავხსნი ახლა ამას და დავხატავ რამე ისეთ ნახატს, რაც შეიძლება რომ გამოსადეგი იყოს საჩუქრად და ვისაც ვაჩუქებ ძალიან გავახარებ. ესეთი ძალიან საყვარელი ტილოა. მოკლედ დავიწყებ ხატვას. აი მაქვს სულ ეს ფერები და დავხატავ აკრილის საღებავებით. კადრში ხედავთ რა ფერებსაც ვურევ.
ეს ძალიან საყვარელი საჩუქარი, დარწმუნებული ვარ, თქვენ მეგობრებს მოეწონებათ. როდესაც მით უმეტესად დაიდება თავის პატარა მოლბერტზე. შეგიძლიათ შეიძინოთ საკანცელარიო მაღაზიებში და გაახაროთ თქვენი მეგობრები. დღეს ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.